კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. დღეს ირაკლი ღარიბაშვილი გაეროს გენერალური ასამბლეის 76-მე სესიაზე სიტყვით გამოვა. პრემიერ-მინისტრი რეგიონში არსებულ გამოწვევებზე გაამახვილებს ყურადღებას, რომლებიც უსაფრთხოებას და პანდემიას უკავშირდება. საგარეო საქმეთა მინისტრის ინფორმაციით, მთავრობის მეთაურის გამოსვლა გაეროს ტრიბუნიდან მომავალზე ორიენტირებული იქნება. რა უნდა გაკეთდეს ქვეყნის სტაბილური და დემოკრატიული განვითარებისთვის, ხალხის კეთილდღეობისთვის. აქცენტი გაკეთდება დეოკუპაციის სტრატეგიასა და საქართველოს როლზე რეგიონში. პრემიერ-მინისტრი ისაუბრებს ქვეყნის მომავალზე, რა თქმა უნდა, ის შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციას საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. Რა შესაძლებლობები არსებობს და კიდევ უფრო როგორ უნდა გაძლიერდეს ეს კონსოლიდაცია, ის შეეხება ჩვენს სამშვიდობო ინიციატივებს. დეოკუპაციის სტრატეგია, რა თქმა უნდა, ძალიან მკაფიოდ გაიჟღერებს ამ გამოსვლაში. ნიუ-იორკში გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში საქართველოსა და საბერძნეთის პრემიერ-მინისტრების შეხვედრა გაიმართა. შეხვედრისას ყურადღება გამახვილდა ორ მხრივი სავაჭრო-ეკონომიკური კავშირების გაღრმავების მნიშვნელობაზე. აღინიშნა, რომ პოსტპანდემიური აღდგენის ეტაპზე მნიშვნელოვანი როლი ენიჭება ტურიზმის განვითარებას. ირაკლი ღარიბაშვილმა საბერძნეთის პრემიერ-მინისტრს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის, ისევე როგორც ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მოგეხსენებათ, რომ საბერძნეთი არის საქართველოს ძალიან კაპიო მხარდამჭერი, როგორც ორმხრივი მიმართულებით, ისე მრავალმხრივ ფორმატებში ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის. საუბარი, რა თქმა უნდა, შეეხო რეგიონალური უსაფრთხოების საკითხებს, ასევე საქართველოს როლს რეგიონში და იმ ფუნქციას, რომელსაც ჩვენი ქვეყანა პრემიერ-მინისტრის ბოლო ინიციატივებით ასრულებს. ძალადობა ან დაშინება მიუღებელია ნებისმიერი პირის, ჯგუფის ან პარტიის მხრიდან, წერს სოციალურ ქსელში პრემიერ-მინისტრი. ირაკლი ღარიბაშვილი ნებისმიერ ძალადობრივ ქმედებებს გმობს და ყველა პოლიტიკურ პარტიას მოუწოდებს თავი შეიკავონ პროვოკაციებისგან. ჩვენი მოსახლეობა იმსახურებს ისეთ საარჩევნო კამპანიას, რომელიც შეესაბამება ჩვენი ქვეყნის ფასეულობებს და ცხადყოფს, რომ ჩვენი ერი დემოკრატიის იდეის ერთგულია, წერს მთავრობის მეთაური. მოუწოდებ ყველა პოლიტიკურ პარტიას, მათ აქტივისტებსა და მხარდამჭერებს, განსაკუთრებით კი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებს, თავი შეიკავონ ნებისმიერი პროვოკაციული ქმედებისაგან, რომელმაც შესაძლოა გამოიწვიოს ზალადობა და ვითარების გამწვავება. მშვიდად დაველოდოთ არჩევნების დღეს და 2 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე დემოკრატიულ გარემოში თითოეული მოქალაქე დააფიქსირებს საკუთარ არჩევანს იმისთვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ გააგრძელოს სტაბილური განვითარება. დაგეგმილ პროვოკაციასა და წინასწარ დაწერილ სცენარს უწოდებს პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე მასა და ნიკამელიას შორის მომხდარ ინციდენტს. ირაკლი კობახიძემ გადაცემა იმედი ლაივში თქვა, რომ გუშინდელი ქმედებით მელიამ კიდევ ერთხელ აჩვენა თავისი სახე და ამით ევროკავშირის წარმომადგენლობას შეურაცხყოფა მიაყენა. ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ჰქონდეთ შესაბამისი რეაქცია იმ პროვოკაციაზე, რომელიც მელიას შესრულებით ვიხილეთ. ეს იყო ერთი ჯაჭვის შემადგენელი ნაწილი და ეს ჯაჭვი ჩვენ ვიხელეთ უკვე რამდენიმე დღის წინ დაიწყო და ეს გრძელდება. ნიკანორ მელიას სახე ყველამ იცის და მან უბრალოდ ეს თავისი სახე კიდევ ერთხელ წარმოაჩინა. ხო, ყველამ იცის მისი ინტელექტის დონე, ეს არის აბსოლუტურად უინტელექტო ადამიანი, ეს არის ჩვეულებრივი ხულიგანი, რაც ყველამ კარგად იცის, ეს არის პროვოკატორი და მერე ყოველთვის იპარება ხოლმე ყველა პროვოკაციიდან და ამის უამრავი მაგალითი გვახსოვს ჩვენ წარსულიდან. Ну, არ შეიძლება ამ კაცზე რაიმე ფორმით საუბარი ღირსების ჭრილში. გადაცემა იმედი ლაივში ირაკლი კობახიძემ ასევე თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობის მიერ მოწყობილ პროვოკაციებს მათთვისე ძიმე შედეგი ექნება. რამეზე საუბრობ ხოლმე, ერთი მიშას ჩამოსვლა, რაც, ну, ვიცით, რომ ასე არ უწერია, ამის გამო თუ უწერია და სადაც ვიცით, იქ მოხდება. და მეორე იქნება სხვა ფორმით რაღაცნაირად ავადოყოთ სიტუაცია და კონკრეტული ფრაზებიც იყო ჩვენი მხრიდან გამოტანილი, როგორც არის სექსუალური აღშკარობა გვჭირდება კვადრატში უმძიმესი. წარმოიდგინეთ, ამაზე რო საუბრობს ადამიანი, ძალიან მძიმე პასუხს მიიღებენ პირველ რიგში ესენი 2 ოქტომბერს საზოგადოების მხრიდან. ეს ყველა ისედაც გარანტირებული გვაქვს ჩვენ ძალიან მყარი გამარჯობა, მაგრამ რაც მეტ პროვოკაციას მოაწყობენ, მით უფრო მძიმე იქნება მათთვის ეს შედეგი.
არჩევნებამდე 8 დღე რჩება. მართველი გუნდის შეფასებით კი მათი ოპონენტები წინასაარჩევნო კამპანიის აქტიურად წარმართვის ნაცვლად აქციებისა და კარვებისთვის ემზადებიან. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ ეგრეთ წოდებული დესტრუქციული ოპოზიციის ქმედებები გამოწვეულია არჩევნებში დამარცხების მოლოდინით. Იმის ფონზე, რომ ქართული ოცნება მაქსიმალურად ცდილობს ამომრჩეველონდა მიიტანოს ჩვენი პროგრამები, რომელთაც წარდგები თვითმმართველობის არჩევნებზე, ხედავთ ოპოზიციის მიდგომებს. ეს არის არასაარჩევნო კამპანიის წარმოება, პროვოკაციების მოწყობა, მაქსიმალურად მზადება დესტაბილიზაციისკენ. ჩვენ ქართული ოცნება, როდესაც ხვდებით ჩვენს ამომრჩეველებს, ჩვენ საზოგადოებას, ვაცნობთ იმ სამომავლო გეგმების შესახებ ინფორმაციას, რომელიც გვაქვს დაგეგმილი ნაციონალური მოძრაობა და ყველა ის მისი სატელიტი ოპოზიციის წარმომადგენელი და პარტია მომზირალნი არიან არა 2 ოქტომბრის არჩევნებისთვის და მის შედეგებზე, არამედ თვალი უჭირავთ, როგორც ჩანს, 3 ოქტომბრისთვის ქუჩის აქციებისკენ, კარვებისკენ. საქართველოს პროკურატურამ დმანისის მუნიციპალიტეტის სოფელ განთიაჩი ორი ადამიანის ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების ფაქტზე დავით დაუთაშვილს ბრალდება წარუდგინა. გამოძიებით დადგინდა, რომ დმანისის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატის მოსახლეობასთან შეხვედრისას წარმოშობილი კონფლიქტის დროს ბრალდებულმა დანის გამოყენებით პოლიტიკური მოტივით ორ მოქალაქეს ჭრილობები მიაყენა. სამართალდამცველებმა დაუთაშვილი ორი დღის წინ დააკავეს. მას ბრალდებდა ორი ადამიანის ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება, რაც 9-დან 13 ამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურა ბრალდებულისთვის აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების შუამდგომობით ბოლნისის რაიონულ სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. დმანისში მომხდარ ინციდენტში მონაწილეობისთვის დაკავებული დავით დაუთაშვილის მამამ შვილის სამედიცინო დასკვნა გაასაჯაროვა. დასკვნაში წერია, რომ ეს არის ფსიქოპატია, რომელიც გართულებულია თავის ტვინის ფუნქციონირების მოშლით, რაც განპირობებულია სხვადასხვა ტოქსიკური ნივთიერებების მოხმარებით. აღნიშნულ დასკვნას პოლიტიკური შეფასებებიც მოჰყვა. კარგად იცოდა ყველა ადამიანმა, ვინც იმ სოფელში ცხოვრობს, რომ ეს ახალგაზრდა მამაკაცი იყო მძიმე ფსიქიური პრობლემებით და სწორედ მის მიმართ იყო უმძიმესი შეურაცხყოფები, ყველგან სცადეს. ნახეთ, ხომ კასკადი ამ პროვოკაციების და ბოლოს არსად რომ არ გამოუვიდათ, იმიტომ რომ კაცრი დავალება და თხოვნა გვაქვს ჩვენს აქტივში ჩაშლილი, რომ არ წამოეგონ არავის პროვოკაციას. ბოლოს მიადგნენ ისეთ ადამიანს, რომლისგანაც იყო ყველაზე მოსალოდნელი ასეთ პროვოკაციაზე წამოგება. ვგმობთ რუსეთის მიერ საარჩევნო უბნების ორგანიზებას საქართველოს, მოლდოვისა და უკრაინის ტერიტორიებზე აღნიშნული ქვეყნების თანხმობის გარეშე, განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალურმა წარმომადგენელმა ნედ პრაისმა. ამერიკის შეერთებული შტატების სინანულს გამოხატავს რუსეთის იმ რეპრესიული ქმედებების გამო, რომლებმაც საპარლამენტო არჩევნების თავისუფლება, სამართლიანობა და სანდოობა შეაფერხა, წერს ნედ პრაისი ტვიტერზე. ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონული კომიტეტის 71 სესიაში მიიღო მონაწილეობა, რომლის მთავარი თემა პანდემიასთან და საზოგადოებრივ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული საკითხები იყო. ვირტუალურ ფორმატში გამართულ შეხვედრაზე ტიკარაძემ ხაზი გაუსვა ვაქცინებზე თანაბარი ხელმისაწვდომობის მნიშვნელობას, ისაუბრა ვირუსის საფრთხეებზე, დროული რეაგირების მნიშვნელობასა და პანდემიის დაძლევისთვის აუცილებელ მექანიზმებზე. ჩვენ შეგვიძლია ყოველი ახალი გამოწვევა ვაქციოთ შესაძლებლობად და ამის ნათელი მაგალითია საქართველო, რომელმაც პანდემიის მართვის პროცესში გადაუდებელი საჭიროებებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი ღონისძიებები გაატარა ჯანდაცვის სისტემის მდგრადობის, სამედიცინო ინფრასტრუქტურის, ადამიანური რესურსების, კლინიკური მართვის შესაძლებლობების გაუმჯობესებისთვის, საფრთხეებზე რეაგირების კუთხით. ახალი კორონავირუსის პანდემიამ დააჩქარა სახელმწიფო სექტორის გაძლიერების აუცილებლობა, რომელიც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის, ევროკავშირის, მსოფლიო ბანკის და სხვა დონორი და საერთაშორისო ორგანიზაციების ფინანსური და ტექნიკური დახმარებით მიმდინარეობს. გარდა ამისა, განხორციელდა სრულიად ახალი და ინოვაციური მიდგომების დანერგვა, როგორიცაა მაგალითად სასტუმროების გამოყენება, როგორც საეჭვო შემთხვევების, ისე კოვიდის მქონე პაციენტების მართვისთვის, რომელიც მოწონებულ იქნა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიერ.
იმ შემთხვევაში თუ ქვეყანაში აცრილთა რიცხვი საგრძნობლად არ მოიმატებს, ძიმე COVID ზამთარს და ლეტალობის კიდევ უფრო მაღალ მაჩვენებელს მივიღებთ. ამას სპეციალისტები აცხადებენ. მათი ინფორმაციით საქართველოში აცრილი ადამიანების დღიური მაჩვენებელი სამწუხაროდ იკლებს. COVID-19-ის დამარცხების ერთადერთი გზა კი მხოლოდ ვაქცინაციაა. Ყოველდღურად იდება ახალი კვლევები ვაქცინის უსაფრთხოებაზე და სანდოობაზე. შესაბამისად, თუ ჩვენ არ გაზრდით ყოველდღურად იმუნიზირებულთა რიცხვს, ძალიან სამწუხარო სავალალო ზამთრის პერიოდი გვექნება. მოსახლეობის მხრიდან მეტი ჩართულობა, ვინაიდან არ ვირიდებთ როგორც ინფიცირებულთა რიცხვს, რა თქმა უნდა შევამცირებთ ლეტალობის მაჩვენებელსაც. ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, გრძელვადიან პერსპექტივაში არის ვაქცინაცია, იმიტომ რომ ვაქცინაცია არის მთავარი ინსტრუმენტი პანდემიის დასამარცხებლად, ამიტომ ძალიან ცუდი ტენდენციაა ჩვენ ქვეყანაში, როდესაც ვხედავთ, რომ დღიური მაჩვენებელი ვაქცინირებული ადამიანების იკლებს, ამიტომ მინდა ვთხოვო მოსახლეობას, რომ ჩაერთონ აქტიურად ამ პროცესში. კახეთში ძლიერმა სეტყვამ რამდენიმე მუნიციპალიტეტი დააზარალა. ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფლებში საკარმი და მონაკვეთები მრავალწლიანი და ერთწლიანი ნარგავები დაზიანდა. ადგილობრივების ინფორმაციით დაზიანებულია საცხოვრებელი სახლების სახურავებიც. ზარალის დამდგენმა კომისიებმა მუშაობა დილიდან დაიწყეს. კახეთის გუბერნატორის განცხადებით, ყველა დაზარალებულს ინფრასტრუქტურული ზიანი სრულად აუნაზღაურდება. ძლიერმა სეტყვამ დააზიანა სამი მუნიციპალიტეტის სავარგულები, კერძოდ ვენახები. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში არის 7 სახლი დაზიანებული, 3 სახლი ყვალის მუნიციპალიტეტში. ყველა სახლი გადახურული იქნება და ჩვენ მოსახლეობას არანაირი საფრთხე არ იმუქრება. წყლები ფანჯიდანაც შემოგვისხა, ეს ვაშლის სუმთელი გააყრეინა დაბლა, ეს უკან პამინდორი მიდგა, იქითხარეს სუმთელი დაბლა დასაპირქვე ყველაფერი. ძლიერი წვიმისა და ქარის შედეგად სამგორის რაიონის სოფელ ნასაგურში საცხოვრებელი სახლები და გზები დაზიანდა. სამგორის რაიონის გამგებლის კახა სამხარაძის თქმით, დაზარალებულებს დახმარებას მერია გაუწევს. სტიქიის გამო დაზარალებულ ოჯახებს დახმარების სახით დროებით დაბინავებაც შესთავაზეს, ითვლიან მიყენებულ ზარალსაც. თბილისში კაფებარ სკარპასა და როიალში ტურისტებისგან დიდი ოდენობით თანხის თაღლი თურად მიღების საქმესთან დაკავშირებით დაკავებულებს ბრალი წარედგინათ. ბრალდება დიდი ოდენობით ზარალის მომტან ჯგუფის მიერ წინასწარი შეცნობითა და სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით ჩადენილ თაღლი თურქმედებასა და ქურდობას ითვალისწინებს. ბრალდებულები დუმილის უფლებას იყენებენ. ახვეთის ღონისძიებაზე სასამართლო სავარაუდოდ დღეს იმსჯელებს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში კი დაკავებულებს 6-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ელოდებათ. ჩემი დასკვნა შეყობს და მასთან ერთად დაკავებულ პირს წარედგინათ ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მეორე და მესამე ნაწილებით და სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლის მეოთხე ნაწილით, რაც თავისუფლების აღკვეთა ითვალისწინებს, ანუ სანქციად 6-დან 10 წლამდე. ეს არის ყველაზე უმკაცრესი საჟელი. ამ ეტაპზე ვიყენებთ დუმილის უფლებას. სამგორში თხილის ჩაბარ სამეგრელოში თხილის ჩაბარების პროცესი ინტენსიურად მიმდინარეობს. ბოლო მონაცემებით საქართველოდან 7.7 ტონა თხილის ექსპორტი განხორციელდა, ღირებულებამ კი 33.4 მილიონი დოლარი შეადგინა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი ზუგდიდში კომპანია ჯეონაც იმყოფებოდა, სადაც სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულთან გიორგი გუგუჩიასთან ერთად თხილის ჩაბარების მიმდინარეობას გაეცნო. მინისტრის განცხადებით, ელოდებიან, რომ 2021-22 წლის სეზონი გასულ წელზე უკეთესი იქნება. ჯამურად თხილის ექსპორტი 100 მილიონ დოლარს აღემატება, უკვე ბოლო წლებში დარგი ვითარდება, მაგრამ განვითარებასთან ერთად, რა თქმა უნდა, არის გამოწვევები, რომელზეც საჭირო მუდმივად მუშაობა, საჭირო მუდმივ რეჟიმში მსხვილ კომპანიებთან, ექსპორტიორებთან კომუნიკაცია, იმისთვის რომ სახელმწიფოს პოლიტიკა და კერძო სექტორის ინტერესები ერთმანეთთან იყოს თავხედრაში და მივიღოთ მეტი შედეგი. გავეცანით საქმის დასაწყობების პროცესს, გავეცანით იმ პრობლემებს და გამოწვევებს, რომლებიც პროგრესულებული მეთხლების წინაშე დგას და შესაბამისად დავსახეთ სხვადასხვა სამოქმედო გეგმები.
მართველი გუნდის ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატმა ირაკლი ხელაძემ რაგბის კლუბ რაშების მოედანი დაათვალიერა, რა სადაც მომავალ წელს სარაგბო ბაზა მოეწყობა. თბილისის ზღვის მიმდებარედ ახალი სტადიონის მშენებლობის შესახებ შეხვედრის მონაწილეებს რაგბის კავშირის პრეზიდენტი იოსებ ყემალაძე ესაუბრა. რაშებში ამ ეტაპზე 300-მდე ბავშვი ვარჯიშობს. რაგბის კლუბის სამწვრთნელო გუნდთან, აღსაზრდელებთან და მათ მშობლებთან შეხვედრა საქართველოს პარლამენტის წევრები მიხეილ ყაველაშვილი და დავით კაჭარავაც ესწრებოდნენ. ჩვენი რაიონისთვის მნიშვნელოვანი ინიციატივა, მნიშვნელოვანი პროექტის დაანონსება მოხდა. აქ გაკეთდება ძალიან კარგი სპორტული კომპლექსი სარაგბო კუთხით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ბავშვი, ვინც აქ ვარჯიშობს, სამომავლოდ ჩვენს ქვეყანას ბევრ წარმატებას მოუტანს. მოედნის ფარგლებში რა პროექტის დაანონსდა საქართველოს მთავრობასთან ერთად, შემდეგი წლიდან უკვე გეგმავთ, რომ დავიწყოთ საპროექტო სამშენებლო სამუშაოები. აი თქვენ ნახეთ რამდენი ბავშვია და ამ თაობას ჭირდება ჯანმრთელი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია პირველ რიგში. ის რომ გაიზარდონ კაცები და შემდეგ ვიბრძოლოთ დიდი მიზნებისთვის. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10-ზე დაბრუნდება.